ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა, შესაძლებლობები და გამოწვევები, მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი და განსხვავებული მოსაზრებები. ყველაფერი, რაც ეკონომიკას, ბიზნესს, ფინანსებს და ჩვენ გვეხება. რა, როგორ და ვისთვის? ეკონომიკის მთავარ კითხვებზე პასუხი გადაცემაში ეკონომიკსი, ირმა ებრალიძესთან ერთად. მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა 2025 წლის ბოლომდე გრძელდება. რეფორმის დაწყებიდან დღემდე როგორია მიწის რეგისტრაციის სტატისტიკა? რა გამოწვევები აჩვენა პროცესმა ორი წლის განმავლობაში? რას გულისხმობს რეგისტრაციის სისტემური მიდგომა? როგორ უნდა ისარგებლოთ შეღავათებით და როგორია მოსახლეობის ჩართულობა? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი. სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. დღეს ამ თემაზე ჩვენი გადაცემის სტუმარია საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ვახტანგ ბოხაშვილი. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ბატონო ვახტანგ, გამარჯობათ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. წინ შაბათს გარკვეულად ესეთი შუალედური ანგარიში წარადგინა იუსტიციის სამინისტრომ, თუ როგორ მიმდინარეობს მიწის რეფორმა და გაცხადდა, რომ რეფორმა გაგრძელდება 2025 წლის ბოლომდე. რატომ დადგა დღის წესრიგში, ვერ ჩაეტიეთ ვადებში, თუ კიდევ სხვა მიზეზია? დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა, რომ ამ საკითხი დაინტერესდით. პრინციპში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და მიწის ბაზრის განვითარებისთვის. სისტემური რეგისტრაციის მიზანი, რომელიც დღეს სახელმწიფოს აქვს, არის, რომ ყველა მიწის ნაკვეთი უკლებლივ, რაც არის ფიზიკური პირების საკუთრებაში, იურიდიული პირის საკუთრებაში, სახელმწიფოს ან მუნიციპალიტეტის საკუთრებაში იყოს საბოლოოდ განსაზღვრული და დადგენილი. ეხლა თავდაპირველად, როდესაც სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ სისტემური რეგისტრაცია ყოფილიყო მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს პროცესი მიმდინარეობს მთელ საქართველოში 59 მუნიციპალიტეტში ერთდროულად, და ასევე თბილისის 12 არეალში, თბილისის 12 არეალია განსაზღვრული თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ, ჩვენი გათვლებით 22 წლის დასაწყისში უნდა აგვეზომა და დაგვერეგისტრებინა 1,200,000 მიწის ნაკვეთი. ამაჩვენებელს დღეის მდგომარეობით სახელმწიფო უკვე გაცდა, უკვე არის აზომილი 1,500,000 მიწის ნაკვეთი და უკვე რეგისტრირებული 1,000,000 მიწის ნაკვეთი. ეხლა გარკვეული ტიპის ცდომილება გამოიწვია მთელი რიგი საბაზისო ინფორმაციის არარსებობამ და არ ქონდა. ეხლა პირველი, რაც მნიშვნელოვანი ასეთი ტიპის პროექტისთვის, არის ის, რომ სახელმწიფომ ზუსტად უნდა იცოდეს, რამდენი მიწა უნდა აიზომოს მომავალში. ეხლა ამ ზუსტი დადგენა იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ 90-იან წლებში, როდესაც მიწის რეფორმა ჩატარდა, არ მომხდარა მიწის ნაკვეთების ზუსტი აზომვა, მიწის ნაკვეთების ზუსტი ადგილმდებარეობის განსაზღვრა. იმავდროულად საქართველოში ადგილი ჰქონდა სამწუხაროდ როგორც შიდა, ასევე გარე მიგრაციას და არ ყოფილა ეს მონაცემები აღრიცხული ფაქტობრივად, რამდენი მოქალაქე იქნებოდა მიწის მფლობელი ადგილზე. იმავდროულად სტატისტიკამ აჩვენა, რომ თვითნებურად დაკავებული მიწების რაოდენობა 2.5-ჯერ მეტია საპროგნოზო მაჩვენებელთან შედარებით. ანუ წინა წელს, რაც იყო, თქვათ, რასაც აღიარების კომისიები განიხილავდნენ საქმეებს, ამ მოცულობასთან შედარებით 2.5-ჯერ მეტი აღმოჩნდა იმ მიწის ნაკვეთების რაოდენობა, რომელიც თვითნებურად არის დაკავებული. ასევე უკვე დასმულ ფაზაში, როდესაც ვიყავით, გაიზარდა იმ მოქალაქეების მომართვიანობამ, რომლებიც შიდა ან გარე მიგრაციის გამო თავის დროზე, თქვათ, მთელ რიგ მუნიციპალიტეტებში ვერ ისარგებლეს ამ პროექტით და უკვე გამოიჩინეს ინტერესი. ეხლა ამასაც თავისი მიზეზი აქვს, რატომ გაჩნდა ასეთი მაღალი ინტერესი უკვე დასმულთი ეტაპისკენ. იმიტომ რომ მოსახლეობა ერთგვარად და ნამდვილად დაიჯერა, რომ ამ თავიდან არისო ასეთი ნდობის ფაქტორი, რომ ამ რეფორმას აქვს ნამდვილად შედეგი, იმიტომ რომ როდესაც თქვათ, ჩემი სამეზობლოდან 10 კაცი დაირეგისტრირებს, უკვე მჯერა, რომ რეალურად ეს შედეგიანი პროცესია და გაჩნდა, გაიზარდა ძალიან ინტერესი. ეხლა ამ პროცესში ჩართული არიან არა მარტო ჩვენი ის მოქალაქეები, რომლებიც ადგილზე ცხოვრობენ, ასევე გვაქვს შესაძლებლობა, რომ ემიგრანტები, რომლებიც არიან, მათი ოჯახის წევრების დახმარებით ან მათი ონლაინ ჩართვით მოახდინოთ მათი მონაწილეობა ამ პროცესში და მთელი აი ამ გარემოებების გათვალისწინებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალი ერთი წლის განმავლობაში ყველა მიწის ნაკვეთი
და ყველა ასე ვთქვათ მოთხოვნა რომელიც აქვს ჩვენს მოქალაქეებს ყველა დაკმაყოფილდება. ანუ თავიდან რომ განმარტოთ პროცესი როგორ ხდება. ანუ მომ უნდა მოგმართოს მოქალაქემ თუ თქვენ ჩადიხართ კონკრეტულ ადგილებში და თავად მოიძიებთ ინფორმაციას თუ როგორ ხდება დარეგისტრირება მიწის. ესე იგი მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს როგორც მოგახსენეთ და ამ 3 წლის განმავლობაში 22 წლის 1 იანვრიდან ვიდრე დღევანდელ დღემდე საჯარო რეესტრი მუშაობს სისტემურად. სისტემურად ნიშნავს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მთელ რიგ დასახლებებში და ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებში მიდივართ რიგ-რიგობით გეგმა გრაფიკის მიხედვით. წინასწარ მუნიციპალიტეტისთვის არის ცნობილი, როდის ჩადის ჩვენი საველე სამზომელო ჯგუფები ადგილზე, იმავდროულად ჩვენ უკავშირდებით ამ დასახლებაში მაცხოვრებელ პირებს ტელეფონით და ასევე ვაცნობებთ, რომ ვთქვათ, უკვე ვიწყებთ აქ სისტემურ აზონვას. მიმდინარეობს საინფორმაციო კამპანია ადგილებზე, ასე ვთქვათ, ბანერების გაკრობით, ასევე გვაქვს სატელევიზიო ვიდეორგოლები და ჩვენ ასე ვთქვათ, ადგილზე მუნიციპალიტეტის დახმარებით ვახდენთ არსებული მოსახლეობის მობილიზებას და ჩართულობას ამ პროცესში. სწორედ მუნიციპალიტეტია ის უწყება, რომელიც საჯარო რეესტრის ხარდამხარ ანუ ერთობლივად ვაღწევთ იმ შედეგს, რომ მოსახლეობა აქტიურად არის ჩართული. და ბუნებრივი ეხლა ის პირები, რომლებიც ადგილზე არ არიან, ისევ მოსახლეობის დახმარებით ვცდილობთ ან მათ ნათესავებთან და მათ მეზობლებთან, ან თქვათ იმ თანასოფლელებთან დაკავშირებას, რომლებიც ადგილზე არ არიან და მოუწოდებთ, რომ აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში. თქვენ ახსენეთ თვითნებურად დაკავებული მიწები. ამ შემთხვევაში როგორ ხდება? ანუ მიწის რეგისტრაცია დაკანონება, ანუ პირობითად X ადამიანმა რაღაც ფართობზე დაიკავა და აი ეს შეიძლება რომ მას დაურეგისტრიროთ ეს მიწა თუ აქ არის რაღაც პროცედურები გაწერილი, როგორ ხდება ეს? თვითნებურად დაკავებულ მიწასთან დაკავშირებით პირველ რიგში მოკლედ განმარტავ რას ნიშნავს ეს მიწა. ეს არის ის მიწა, რომელზეც მოქალაქე საბუთი არ ქონია არასდროს, ან შეიძლება ჰქონდა, მაგრამ დაკარგა. ან შეიძლება აქვს საბუთი, მაგრამ ეს საბუთი იმდენად უარგისია, ან ისეთი გადასწორებები აქვს, რომ ვთქვათ, მაგას რეგისტრატორი ვერ გამოიყენებს, ხო? ან ვთქვათ, უარგის საბუთი აქვს მიწაზე. ასეთ შემთხვევაში თუ მიწა ფაქტობრივად პირს აქვს დაკავებული 2007 წლის 20 სექტემბრამდე, მას შეუძლია მოიპოვოს საკუთრების უფლება აღიარების წესით. ამ შემთხვევაში ჩვენ მთელი საქართველო გვაქვს დაყოფილი 900,000 ბლოკად, თითოეულ ბლოკში შედის საშუალოდ 20-30 მიწის ნაკვეთი და სამი მეზობლის ჩვენებით და ანუ ამ ბლოკში შემავალი მიწის ნაკვეთის მესაკუთრეების ჩვენებით პირ შეუძლია დაადასტუროს რომ ის ამ მიწის ნაკვეთს ფლობდა 2007 წლის 20 სექტემბრამდე. ეხლა არის მთელი ანუ ეს სამი მეზობელი მოწმის სახით ამ შემთხვევაში. მოწმის სახით, რომლებიც დაადასტურებენ, რომ პირი ამ მიწის ნაკვეთს ფლობდა 2007 წლამდე. ეხლა რითი არის უფრო მეტად გამარტივებული ეს პროცესი, ვიდრე იყო, თქვათ, წინა წლებთან შედარებით. მაგალითად, როდესაც აღიარების კომისიები განიხილავდნენ საქმეებს, სავალდებულო იყო, რომ მიწის ნაკვეთზე ყოფილიყო შენობა ნაგებობა, ან ნაკვეთი ყოფილიყო საკუთრებაში არსებული მიწის მომიჯნავე. დღეს ეს წინაპირობა საჯარო რეესტრს არ აქვს, ანუ საჯარო რეესტრს შეუძლია აღიაროს ისეთი მიწაც, რომელიც არიელია და რომელიც არ არის მომიჯნავე. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი შეღავათი ჩვენი მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ წინა წლების განმავლობაში კომისია, რა თქმა უნდა, კანონიერ გადაწყვეტილებას იღებდა, იმიტომ რომ კანონის რეგულაცია ასეთია. მაგრამ ეს იწელებოდა დროში, იყო ფინანსებთან დაკავშირებული. ამ შემთხვევაში ფინანსები ნული, ასე ვთქვათ, მესაკუთრის კუთხით ვიძახი და დროც მისი არ იხარჯება. ამაზე ყველა ამას ყველაფერს აკეთებს საჯარო რეესტრის თანამშრომლები. კი, ანუ აი აზომვა როგორ ხდება, იმიტომ რომ იმ პრეზენტაციაზე ჩვენ დავინახეთ ძალიან ბევრი მანქანები და ახალი ტექნიკა გადმოგეცათ. ანუ ამ ტექნიკას რისთვის იყენებთ და როგორ ხდება ეს პროცესი? აი ძალიან მოკლედ რო გითხრათ. ესე იგი ჩვენ ყავს რა დრო ჭირდება დაახლოებით ერთი მიწის რეგისტრაციას? ესე იგი ჩვენ ყავს 750 გადამზადებული და სერტიფიცირებული ამზომველი. ეხლა ამ პირების დახმარებით ჩვენ ადგილზე 1 სანტიმეტრიანი სიზუსტით ზომავთ ყველა მიწის ნაკვეთს. სწორად იმიზნით, რომ არ იყოს გადაფარვა და დავა მეზობლებს შორის. აი წეღანაც ვახსენე, რომ ბლოკის მიხედვით იზომება მიწები, აი ბლოკში რა მიწის ნაკვეთები ჩედის, ყველა მიწის ნაკვეთის მესაკუთრე ერთმანეთს ეთანხმება, რომ ეს მიწის ნაკვეთები ნამდვილად აქ ამ კონფიგურაციით მდებარეობს. რითაც გამოირიცხება ის ზედების ან გადაფარვის დავები, რაც წლების განმავლობაში პრობლემა იყო როგორც ადმინისტრაციული ორგანოებისთვის, ასევე სასამართლო სისტემისთვის, იმიტომ რომ ბევრი დავა იყო ამ კუთხით.
მოქალაქეები მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ ადგილზე ჩვენი ამზომელების დახმარებით აიზომება მათი მიწისნაკვეთი პლანშეტის მეშვეობით და ეს პლანშეტი აქვს ჩვენს ამზომელებს ეცნობიან რა იზობა და უყურებენ როგორი კონფიგურაცია აქვს მიწისნაკვეთს რა ფართობი აქვს და იქვე ახდენენ პლანშეტზე ხელმოწერას. იქნება ელექტრონული ოქმი და ეს არის ახალი ინოვაციური პროდუქტი, საჯარო რეესტრის მიერ შექმნილი და ამ ელექტრონულ ოქმზე ხელმოწერას აკეთებენ ასევე მოწმეები ბლოკიდან. ეს ელექტრონული ოქმი, როდესაც დგება, ჩვენს თანამშრომელს ადგილზე იმავდროულად ამ პლანშეტის მეშვეობით, რომელიც არის ჩართული ინტერნეტში, აქვს ცნობა საჯარო რეესტრის ბაზებთან, ეროვნული არქივის მონაცემებთან, შემოსავლების სამსახურის მონაცემებთან და ასე შემდეგ და ადგილზევე მოქალაქე იღებს ინფორმირებულ გადაწყვეტილებას, რის საფუძველზე დაურეგისტრირდება მას ეს მიწისნაკვეთი. თუ ადგილზე ახლა მოხდება საზღვრების ცირე ცდომილება ან გადაფარვა მეზობელთან, იქვე მეზობლის ჩართულობით ხდება და მათი შეთანხმება საზღვარზე. და პრინციპში ადგილზე პლანშეტის მეშვეობით ჩვენ ბევრი ასეთი სამომავლო დავა გადაგვიწყვეტი, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენი თანამშრომლები იმავდროულად ერთგვარ მედიაციასაც ახდენენ მეზობლებს შორის. ამის შემდეგ ეს მონაცემი იგზავნება რეგისტრატორთან, რეგისტრატორი სწავლობს ამ მონაცემს და ერთი თვე არის გამოქვეყნებული ეს მონაცემები საჯაროდ. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ პროცესში საჯარო წარმოებას ან დავის შემთხვევაში არა, ყველა მონაცემი ცხადდება საჯაროდ. მას შემდეგ რაც კონკრეტულ დასახლებაში ყველა მიწისნაკვეთი აიზომება, ეს მონაცემი ცხადდება საჯაროდ ელექტრონულ ვებგვერდზე, ასევე მუნიციპალიტეტების თავის ვებგვერდებზე, როგორც წესი აქვეყნებენ ამ მონაცემებს და ყველა მესაკუთრეს და ყველა იქ მაცხოვრებელს და მთლიანად ზოგადად მთელ საქართველოს შეუძლია გაიცნოს ვის სახელზე რომელი მიწისნაკვეთი აიზომა და რის საფუძველზე დარეგისტრირდება. და თუ მაგალითად არ არის დათანხმებული და შეთანხმებული შეუძლია გაასაჩივროს ამ ერთი თვის განმავლობაში. საჯაროდ გამოცხადების მიზანი არის ის, რომ თუ ვინმე აქვს პრეტენზია დასარეგისტრირებელ მიწისნაკვეთთან დაკავშირებით შეუძლია მიმართოს საჯარო რეესტრს როგორც ელექტრონულად, ასევე წერილობით და თქვას, რომ თქვათ ნაკვეთი ან არასწორად არის აზომილი ან ჩემი ნაკვეთის ნაწილს მოიცავს ან ასე შემდეგ. თუ ყოფილიობს გავსე შემთხვევა და ბევრია. ბევრი არ არის, ეხლა ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა, რომელიც ზოგადად სოფლიოშიც არის ხოლმე მიწის დავებთან დაკავშირებით. აი სტატისტიკურად გეტყვით, რომ ჯამში 1%-ზე ნაკლებიც კი არის დავები მიწებთან დაკავშირებით, რაც აზომილია და რაც რეგისტრირებულია, ძალიან მცირე მონაცემი 1%-ზე დაბალი მაჩვენებელია, რაც არის ზოგადად ძალიან კარგი შედეგი. და უკვე როდესაც ერთი თვე გავა, ის მონაცემები, რაც იყო საჯაროდ გამოცხადებული, უკვე მაგ მონაცემებით ხდება საკუთრების უფლების რეგისტრაცია. ეხლა ეს მნიშვნელოვანი პროცესია, იმიტომ რომ პროცესი უნდა იყოს გამჭირვალე, უნდა იყოს მოქალაქისთვის გასაგები და ხელმისაწვდომი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეთოდი, რასაც საჯარო რეესტრი იყენებს, ეს არის ამზომელების ხშირი როტაცია. რომ არ მოხდეს, თქვათ, ის ამზომელები, რომლებიც არიან, თქვათ, კახეთიდან წარმოშობით, რომ კახეთში არის მუშაონ. იმავდროულად ხდება საქმების ელექტრონული ავტომატური განაწილება რეგისტრატორებზე. თქვა, ჩვენმა რეგისტრატორმა არ იცის ხვალ რომელი რეგიონის საქმე დაეწერება. ანუ როდესაც ისხებს სამუშაო დღეს, ანუ ამ შემთხვევაში რომ აბსოლუტურად თანამშრომელი იყოს თავისუფალი ნებისმიერი ტიპის ზეგავლენისგან და თქვა, მომდევნო დღე რო დადგება, უკვე ახალი საქმეები გაუნაწილდება, თან არ იცის რომელი დასახლების ან რომელი მუნიციპალიტეტის საქმეა. ეს არ ეხება მხოლოდ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს, ასევე ეხება არასას, ანუ სახლის დარეგისტრირება შესაძლებელია, რომელიც დგას ხო, ამაში შედის ამ რეფორმაში, სხვათ მიწაზე. ესე იგი, ამ რეფორმაში ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ორი ტიპის რეგისტრაციას. ეს არის პირველადი, როდესაც მიწა ჯერ კიდევ არ იყო რეგისტრირებული, ანუ რუკაზე არის ეგრეთ წოდებული თეთრი ლაქა, და მეორე ეს არის ცულების რეგისტრაცია, როდესაც უკვე მაქვს რეგისტრაცია ძველი, ან შეიძლება ტეგ ბიუროში მაქვს აღრიცხული სახლი და ხდება ამ მონაცემების უკვე რუკაზე დატანა და იმავდროულად ხდება არასწორად რეგისტრირებული მონაცემების გასწორებაც. ესეც ერთ-ერთი გამოწვევა არის მთელი ამ მიწის რეგისტრაციის რეფორმის, იმიტომ რომ წინა წლების მაჩვენებელი განახებდა, რომ 30% საჭიროებდა საზღვრების გასწორებას. ანუ უკვე არსებული მიწები რაც იყო, იმიზნით რომ თქვათ მეზობლები სწორად არეგისტრირებული იყვნენ, დაახლოებით 30% უნდა გაგვესწორებინა.
მაგრამ აი ამ ბოლო 3 წელმა გვაჩვენა რომ 70% გახდა გასასწორებელი და პრინციპში ამანაც აიღო მნიშვნელოვანი დრო და რესურსი რომ ყველა ის პირი ვინც პირველად დარეგისტრირდებოდა ვერ დარეგისტრირდებოდა თუ უკვე ძველ მონაცემებსაც საჯარო რეგისტრი არ გაასწორებდა ამიტომ ჩვენ გვაქვს ორი პროცესი პირველადი რეგისტრაცია და უკვე ძველი რეგისტრირებული მონაცემების დაზუსტება გასწორება კორექტირება ის ორი პროცესი გვაქვს თქვენ ძანეთ რომ 85% პრინციპში მოიცვა მთელი საქართველოს მიწების ამ რეფორმამ შეგიძლია თქვათ რომ ამ 85%-ში გასწორებულია და არ არის დაუშვათ სადაო საკითხები ნახეთ აი 85% ეს არის საქართველოს არეგისტრაციო ფართობი რაც ექვემდებარება ზოგადად რეგისტრაციას კერძო პირების საკუთრებაში და სისტემური რეგისტრაციის მეთოდი რომლითაც საჯარო რეგისტრი მიუყვება ამ რეგისტრაციებს გულისხმობს სურათის ერთიან დანახვას და ერთიან გასწორებას. თქვათ, ერთი ნაკვეთი რომ რეგისტრირდება, მას დამოუკიდებელი ლოკაცია ხომ არ აქვს, ის არის ერთობლივა თავის მეზობლებთან ერთად. თქვათ, ბლოკი იყრება 20-30 მიწის ნაკვეთიდან და ყველა მიწის ნაკვეთი რუკაზე ისე თავსდება და ისე რეგისტრირდება, რომ ნაკვეთებს ერთმანეთთან არ ქონდეთ კადასტრული გადაფარო, ანუ კადასტრული ზედება. და ბუნებრივია ის მილიონი მიწის ნაკვეთი, რაც უკვე დარეგისტრირდა და 1 მილიონზე მეტი მოხალხე გახდა მიწის ნაკვეთის მესაკუთრე, გახდა უდავო მიწის მესაკუთრე. ეხლა წეგან რაც ვახსენე საჯაროდ გამოცხადების ნაწილი, საჯაროდ გამოცხადება წინასწარ იმიტომ ხდება, რომ თუ ვინმე სურს დავის დაწყება ან აქვს პრეტენზია, უნდა თქვას ეხლა. იმიტომ რომ სამართლებრივად უკვე მოგვიანებით დავა ცალკეულ მიწის ნაკვეთზე იწევს რას რომ მოსამართლეს მოუწევს მთელი ბლოკის მონაცემების გადასინჯვა, რაც საკმაოდ დიდი და შრომატევადი პროცესია, იმიტომ რომ ჩვენთან როგორც წეგან ვახსენე, ხდება ბლოკის მეზობლების მიერ ერთმანეთის ნაკვეთებთან დათანხმება და ეს არ არის შემთხვევა, რომ მე მხოლოდ ერთი მოწმე მყავს. ეს არის შემთხვევა, როდესაც ყველა კოლექტიურად ანუ ამ ერთითვის განმავლობაში გამოიყენ. თუ არა და შემდეგ თუ მიდიან სასამართლოში, ეს უკვე არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, ამას გულისხმობ და კი, ბუნებრივია და თუ მაგალითად მანამ სანამ სასამართლოში წავათ მოქალაქის აქვსეთი პრეტენზია, რომლის დაკმაყოფილება საჯარო შეუძლია, ჩვენ ასევე მუშაობთ იმაზე, რომ სასამართლო დავების მინიმიზება გავაკეთოთ, მიუხედავად იმისა, რომ მათი რაოდენობა მაი უკვე შემცირდა, მაინც ვცდილობთ, რომ მოქალაქის მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ და ვნახოთ ის გონივრული გამოსავალი, თქვათ, სამეზობლო დავა იქნება, ეს შეიძლება პირველადი დავა იყოს მოქალაქის, რომ კონკრეტულ ნაკვეთზე ვერ დაირეგისტრიროს და თქვათ, შეიძლება ნაკვეთს ვამდებარეობა კონდეს უფრო სწორი. არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც მოქალაქე თავად არის შეცდომა შესული და გონიო რომ ის ნაკვეთი მაინც და მაინც კონკრეტულ ტერიტორიაზე უნდა მდებარეობდეს, მაგრამ ძველი საარქივო მონაცემებით ლოკაცია სულ სხვაგვარია. ასეთი შემთხვევებიც გვაქვს ხოლმე. აი ამ ორი პერიოდის განმავლობაში, რაც მიწის რეფორმა მიმდინარეობს, აი ყველაზე რთული რეგიონი შეიძლება ითქვას, თუ შეიძლება რომ გამოვყოთ იგივე დავშოთ თუ რელი არა მარტო რელიეფის გამო, სადაც აი ყველაზე გართულ და დაუშვათ მონაცემების მოპოვება, დამუშავება და შემდეგ მისი დარეგისტრირება. პრინციპში, ასე ვთქვათ, საქართველო მოიხსენებათ არის თავისი გეოგრაფიული ლანდშაფტით ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა. ჩვენ, ასე ვთქვათ, ტექნიკური შესრულების თვალსაზრისით შესაძლებელია აი მაღალმთიანი რეგიონები, ეს არის ხოლმე თქვათ, ოღონდეს ის შუათია, როდესაც არის კავშირის პრობლემა თანამგზავრთან. ეხლა ჩვენი ამ ზომელები, რომლებიც მუშაობენ როვერებით და ამ პლანშეტები, შესაძლებელია რიგ რეგიონებში ყოფილიყო მაგალითად ინტერნეტის შეფერხება, მაგრამ მალევე ხდება შესაბამისი პროვაიდერის დახმარებით ამის აღმოფხვრა. რიგ შემთხვევაში არის თქვათ კლიმატური პირობები, ხელშემშლელი და ამ დროს ის ჯგუფები, რომლებიც არიან იმ რეგიონში, სადაც კლიმატური პირობები გაუარეს და რის გამო თქვათ ჩვენი მოწყობილობები ვერ უკავშირდება თანაგზავრს, ხდება სხვა გვერდით რეგიონში ამ ჯგუფების მობილიზება, რომ თქვათ საქმე წინ წავიციოთ და ასე თქვათ ჩამორჩენა არ ქონდეს. ერთ-ერთი ასე თქვათ ერთ-ერთი შემოფერხებელი გარემოება რიგ დასახლებაში შეიძლება იყოს მოსახლეობის ნაკლები ინტერესი და ნაკლები ჩართულობა ამ პროცესში. ეხლა ჩვენ თანამშრომლები ყოველთვის არიან ერთგვარ საინფორმაციო კამპანიაში ჩართული, რომ საკუთრების რეგისტრაცია მნიშვნელოვანია სამოქალაქო ბრუნვისთვის, იმისთვის რომ
ქვეყნის ეკონომიკა წინ წავიდეს. აი შედარებისთვის გეტყვით ციფრებს, მაგალითად 2020 წელს შემდგომი რეგისტრაციების რაოდენობა საქართველოში დაგიგულისხმება ნასყიდობა, იჯარა, იპოთეკა და ასე შემდეგ. დღეში იყო 2600 განაცხადი საჯარო რეესტრში. დღეს უკვე 2024 წლის ნოემბრის მდგომარეობით დღეში საჯარო რეესტრი ხილავს 4700 განაცხადს. ანუ ეკონომიკურ ბრუნვაში გაიზარდა, კი ანუ ეს მონაცემები რაც ჩვენ ამდენი მიწის ნაკვეთი ავზომე დავარეგისტრირეთ, უკვე ბიზნესისა, ეკონომიკის გამვითარებას და ეს უკვე ამ შემდგომი ტრანზაქციების რაოდენობის გაორმაგებას არის ამის ნათელი მაგალითი. ის ერთი წელი, რომელიც ახლა წელიწადი და ერთი თვე პრინციპში რაც რჩება ამ რეფორმის დასრულებამდე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს სრულად მოიცავს დაუშვათ იმ ადგილებს, რაც გაქვთ დარჩენილი და იმ ტექნიკურ პრობლემებსაც ალბათ რომელიც შეიქმნა ამ საკითხთან დაკავშირებით. 2025 წლის ბოლოს სრულად იქნება აღრიცხული? აი ერთ კი ბატონო, ანუ ეს მიზანი რაც ახლა სახელმწიფოს აქვს გამომდინარეობს იქიდან, რომ სახელმწიფოს მიზანია სრულად 100%-ით დაფაროს, ასე ვთქვათ, საკადასტრო მონაცემებით მთელი ქვეყანა. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო პრემიერ-მინისტრმა, როდესაც მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება კიდევ ერთი წლით გაგრძელდეს აღნიშნული სისტემური რეგისტრაციის პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში მოხდება პირველ რიგში მოქალაქეების დაკმაყოფილება, რომლებიც სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო, ან თქვათ იმის გამო, რომ შედარებით გვიან მოისურვეს იმ ნაკვეთის რეგისტრაცია, რომელიც მათ ფლობელობაში ანუ შედარებით გვიან გამოჩნდნენ, მათი დაკმაყოფილება. აი სად უნდა გამოჩნდნენ ეს ადამიანები, ვისაც ახლა გაახსენდათ პირობითად, რომ იწაქ დასარეგისტრირებელი და თავიანთი რეგიონში თქვენ უკვე იყავით? ეხლა ჩვენ იუსტიციის სამინისტროს აქვს ყველა მუნიციპალიტეტში იუსტიციის სახლი, პირველად ეს არის თქვათ იუსტიციის სახლის ოპერატორთან ნების გამოხატვა და არის სპეციალური პროგრამა, სადაც ოპერატორს ეს მონაცემები შეყავს, სად მდებარეობს მიწის ნაკვეთი, მოქალაქის სახელი, გვარი, მისი საკონტაქტო ნომერი და ასე შემდეგ და უკვე ამ ნომერზე მოხდება დაკონტაქტება. ანუ უნდა მიმართონ შესაბამისი იუსტიციის. მეორე წყარო ეს არის ჩვენ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს მუნიციპალიტეტებთან. ეს შეიძლება იყოს სოფლის რწმუნებული, ეგრეთ წოდებული გამგებელი, მერიების ადმინისტრაციები აგროვებენ ასევე აზოვის მსურველი მოქალაქეების სიას და შემდგომში უკვე ჩვენ საველე მენეჯერებს ერთიანი სიის სახით აძლევენ, რომ თქვათ, აქ არის დამატებით ამდენი მოქალაქე მიწის ნაკვეთის აზომის სურველი და ასე ვთქვათ, ორი გზა აქვს მოქალაქეს, ასე ვთქვათ, იუსტიციის სახლში მიმართვა, მუნიციპალიტეტში ადგილობრივ ხელისუფლებასთან განაცხადის გაკეთება და უკვე ისინი აგროვებენ სიებს, რომელიც მეორე ჩვენ საჯარო რეესტრს გადმოეცემა და კიდევ არის საჯარო რეესტრის ვებგვერდით არის სპეციალური ვებგვერდი SLR.gov.gr, სადაც არის ასე ვთქვათ, ფანჯარა ამიზომე მიწის ნაკვეთი, იქ უკვე ელექტრონულად ხდება მონაცემების შევსება და საჯარო რეესტრი უკვე როცა დაახარისხებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტების მიხედვით მოთხოვნების რაოდენობას, განსაზღვრავს სად რა მოცულობის ჯგუფი უნდა გააგზავნოს და მაგის მიხედვით უკვე მოხდება რეაგირება მომდევნო ერთ წლის განმავლობაში. ანუ სანამ დრო აქვთ თქვენ რეკომენდაცია, რომ მანამდე მიმართონ შესაბამის დაწესებულებებს, რომ არ დარჩეთ არც ერთი მიწა დაურეგისტრირებელი. პროგრამის ბიუჯეტი რამდენი იყო და კიდევ რამდენი დაემატება მომავალ წელს? ეს მიწის რეფორმა იმით არის გამორჩეული, რომ სახელმწიფომ გამოყო ამ შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხა, დაახლოებით საუბარი არის 120 მილიონ ლარზე და ასე ვთქვათ, ჩვენი გათვლებით მომავალი წლისთვის დაახლოებით 30-40 მილიონის ფარგლებში იქნება საჭირო. ასე ვთქვათ, სამიზნე მაჩვენებელი რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი ამჟამინდელი გათვლებით ეს არის დაახლოებით კიდევ დამატებით 9 მილიონი მიწის ნაკვეთი, რომელიც უნდა აიზომოს და დამატებით დარეგისტრირდეს. გარდა ამ მიწის ნაკვეთებისა, რომელიც უკვე არის აზომული. ანუ ჯამში იქნება აი საშუალო გათვლებით 2 მილიონამდე უნდა ავიდეთ, რომ ჩვენ სრულ საკადასტრო დაფარულობას მივახციოთ. ანუ 1.500.000-ზე მეტი მიწის ნაკვეთია აზომილი და ის 500.000 ახლა პროცესშია, რომ კი, ეს არის განხილვის პროცესში, აი წეღარას ვთქვი, რომ ეს არის ნაკვეთების კადასტრული დამუშავება, რეგისტრატორების მიერ დამატებით ინფორმაციის მოძიება, არქივებიდან თუ რამე საჭირო საბუთია კიდე და გამოსათხოვი. ახლა ჩვენ ყოველთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ კომლის შემადგენლობა, რომ სწორად დავარეგისტრიროთ, ვინ არის თანამესაკუთრე ოჯახში, რომ არც ერთი თანამესაკუთრე არ გამოგრჩეს ხომ და მე არის საჯაროდ გამოცხადების პროცესი.
და სწორედ აი ეს 9.5 მილიონი რაც არის მილიონ 9.5-სა და 1 მილიონ შორის არის ახლა განხილვის პროცესში. თბილისი დაწყებულია. თბილისში არის 12 არეალი, რომელიც არის ასე ვთქვათ განსაზღვრული თავა თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტმა გამოყო ფინანსური სახსრები და იუსტიციის მინისტროსთან თანამშრომლობით ეს არის სისტემური რეგისტრაციის ერთ-ერთი ქვეპროექტი, ასე ვთქვათ. ანუ ეს არ არის სახელმწიფო ბიუჯეტი და ფინანსებული პროექტი, ეს არის მუნიციპალური. ანუ თბილისის მერია უზრუნველყოფს ამ სამუშაოებს. თბილისის მერიის ფინანსური დახმარებით და საჯარო რეესტრის ტექნიკური შესრულებით ხდება. ანუ თბილისი ამ ბიუჯეტში არ შედის, ეხლა რა თქვა, 120 მილიონი. თუმცა თბილისშივე იგივე მეთოდებით, მოხდება მიწის რეგისტრაცია, როგორც თქვენ ახლა ახორციელებთ. კი, ბუნებრივია და უბრალოდ თბილისში არის 12 არეალი შერჩეული, ძირითადად ის არეალები, სადაც კი დაწყებული 2023 წლის 1 ოქტომბრიდან დაიწყო და თბილის შემთხვევაში ამ წლის 31 დეკემბერს უნდა მორჩეს ამ 12 არეალში. ან თბილისის შემთხვევაში ამ 12 არეალში ერთი წელი აგრძელდება, იმიტომ რომ იქ უკვე დასრულებულია ზომითი სამუშაოები და უკვე მიმდინარეობს რეგისტრაცია. რა შეხება დიდ ქალაქებს? დიდ ქალაქებში დასრულებულია გულისხმობ ქუთაისი, ბათუმი, ასე შემდეგ გორი. აი ეს დიდი სისტემური პროექტი ეხება 59 მუნიციპალიტეტს, რომელშიც 5 თვითმმართველი ქალაქი არ შედის. ესე იგი აქ არის თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ბათუმი და ფოთი. ეხლა ეს 5 დიდი ქალაქი არის თვითმმართველი ქალაქი, სადაც ძირითადად საკუთრების უფლებები უკვე რეგისტრირებულია 80%-ზე მეტად და სახელმწიფოს მიზანი სისტემური რეგისტრაციის დროს არის ის, რომ მოიცვას ის ტერიტორია, სადაც დაბალი მაჩვენებელია რეგისტრაციის. აა და თუ მაგალითად ეს თვითმმართველი ქალაქები თბილისის მსგავსად მოინდობენ, შეუძლიათ მათ თავიანთი ბიუჯეტით ჩაერთონ ამ პროცესში? ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი, თუმცა ხომ გეუბნებით, ანუ სამიზნე ნებისმიერი ტიპის ასე ვთქვათ რეგისტრაციის დროს ის იქნება სპორადული თუ სისტემური, არის ყოველთვის ის ტერიტორია, სადაც რეგისტრაციის მაჩვენებელი დაბალი, ანუ სადაც არ გვაქვს ჩვენ საკადასტრო დაფარულობა. ვთქვათ მაგალითად ჩვენ შეხვედრია დასახლებები, სადაც მიწების მხოლოდ 5% იყო რეგისტრირებული და 95 კიდევ დასარეგისტრირებელი იყო. და აი დიდ ქალაქებში 80%-ზე მაღალია უკვე რეგისტრირებული ნაკვეთების რაოდენობა. ამიტომ თავის დროზე ეს თვითმმართველი ქალაქები, ასე ვთქვათ, სამიზნე ტერიტორიება და არ იქნა შერჩეული. ძალიან ცოტა დრო გჭირდება გადაცემის დასრულებამდე და თქვენი რეკომენდაცია, ანუ მოსახლეობას რომ მიმართოთ, რა უნდა გააკეთონ მათ, ვისთანაც ჯერ კიდევ არ მისულან თქვენი თანამშრომლები და როგორ შეიძლება რომ აი ამაში მაქსიმალურად მოხდეს ხელშეწყობა, რომ თქვენ თქვენი საქმე დროულად და სწრაფად გააკეთოთ და ხარისხიანად. ჩვენს მოქალაქეებს ყველა შემთხვევაში მოუწოდებთ, რომ გამოიჩინონ ნება საკუთრების უფლების რეგისტრაციის, იმიტომ რომ რეგისტრირებული მესაკუთრე ეს არის პირი, რომელსაც შეუძლია თავისი მიწა თავისუფლად მოაქციოს ეკონომიკურ ბრუნვაში და ნახოს ეკონომიკური სარგებელი, ფინანსური სარგებელი თავის საკუთრებაში არსებული მიწიდან. ჩართულობა მოქალაქის ნიშნავს, რომ ადგილზე საველე ჯგუფს ეხმარება მიუთითოს თავისი ნაკვეთის ზუსტი საზღვარი, ანუ ზუსტი წერტილები, სადებარეობს ეს მიწა. ასევე ჩართულობა ნიშნავს, რომ თუ ვთქვათ მეზობელი არ არის და აქვს საკონტაქტო მონაცემები თავისი მეზობლის ან იცის ად არის, დაეხმაროს, რომ საველე ჯგუფმა ხო, ნუ ადგილზე თუ არ იმყოფება პიროვნება. მნიშვნელოვანია, რომ თუ რაიმე საბუთი აქვთ, შეიძლება იყოს 90-იან წლებში გაცემული დოკუმენტი, ეს საბუთი ჩააბარონ ჩვენ საველე ჯგუფებს და ამ შემთხვევაში რეგისტრაციის პროცესი უფრო მარტივია, იმიტომ რომ მაგ ხდება არა თვითნებურად დაკავებული მიწის აღიარება, არამედ უკვე საბუთიანი მიწის რეგისტრაცია. ანუ თუნდა ძველი დოკუმენტი გასრეცილი, ასე ვთქვათ, ესეც თქვენთვის არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. კი, ბუნებრივია და ამ შემთხვევაში მოქალაქეების აქტიური ჩართულობა არის მნიშვნელოვანი, რომ მიწის რეგისტრაციის პროცესი წარმატებით 100%-ით ბოლომდე მივიყვანოთ შემდეგი წლის ბოლომდე. და ბოლოს შედეგი რა იქნება ამისი? კი, ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, ანუ როდესაც საქართველოში არც ერთი დავშოთ ჰექტარი მიწა არ იქნება დაურეგისტრირებული, ეს რას მისცემს ქვეყანას და სახელმწიფოს, რო არ ვისაუბროთ კერძო პირებზე? ქვეყანას პირველ რიგში მისცემს, ასე ვთქვათ, სიმშვიდეს ეკონომიკურ ბაზარზე, იმიტომ რომ ეკონომიკური ბაზარი, მიწის ბაზარი
მშვიდი არის მაშინ, როდესაც სახელმწიფოს ან მუნიციპალიტეტს შეუძლია თავის საკუთრებაში არსებულ მიწაზე ვთქვათ მოიზიდოს ინვესტიცია, ხო? ეხლა ძალიან რთულია მოიზიდო ინვესტორი და მერე წლების მერე აღმოჩნდეს, რომ თურმე აქ კერძო პირი საკუთრება ყოფილა, კერძო პირს აქვს პრეტენზია, ხო? ამიტომ სისტემური რეგისტრაციის მიზანი არის მიწის ბაზრის ისე დალაგება, რომ არც კერძო პირებს შორის დავა არ იყოს მიწაზე და არც სახელმწიფოსა და კერძო პირს შორის არ იყოს დავა მიწის ნაკვეთზე. და სისტემური რეგისტრაციის ის მეთოდოლოგია, რასაც საჯარო რეესტრი ამჟამად იყენებს, სწორედ ასეთი დავების გამორიცხვას და მინიმიზაციას უზრუნველყოფს და მომავალში ეს როგორც ვახსენე იქნება ზოგადად ქვეყნის მიწის და ეკონომიკის მიწის ბაზრის და ეკონომიკის განვითარების და ცნცვლის საფუძველი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ვახტანგ ბოხაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშთობებით. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით შევხვდებით. მადლობა.